ბრენდი არის რეპუტაცია, არის თუ რამე ერთ სიტყვაში შეიძლება გაერთიანდეს ბრენდის მნიშვნელობა და ისეთ ძალიან მრავალმხრივი და მრავალმნიშვნელოვანი სიტყვა არის და ბევრი ფრთა და განშტოება აქვს, ეგ არის რეპუტაცია ნამდვილად. საბოლოო ჯამში მე მარტივად ესე ვაყალიბებ ხოლმე რა. ჯერ მარტივად ვთქვათ, რომ ბრენდი არის ის, რასაც ჩემ შესახებ ფიქრობენ ან ჩემი მიმართ გრძნობენ ადამიანები. ბრენდინგი არის ამ შეგრძნებებისა და ფიქრის მართვისა და მათზე გავლენის მოხდენის პროცესი, ანუ რა უნდა იფიქრო ჩემზე, ისე მოვიქცე, რომ ეს იფიქრო ჩემზე და ბრენდის სტრატეგია, ანუ ის რისთვისაც ეს გზამკვლევი არის დაწერილი, არის დაფიქსირება იმ ჩანაფიქრისა, რაც ჩემ შესახებ მინდა რომ იფიქრო. ანუ ბრენდი არის რას ფიქრობ ჩემზე, ბრენდინგი არის როგორ გაფიქრებინებ ამას, ჩემი ყოველდღიური ქცევები და სტრატეგია არის დაფიქსირება იმისი, რას მინდა რომ ჩემზე ფიქრობდე რაღაც წლების მერე თუ ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში საინტერესო ალბათ ეს სფერო მაგითია რა. მე ჩემი დამოკიდებულება მაინც ეგეთია, რომ ბრენდი აუცილებლად დადებითი რეპუტაციას მე არ უყურებ ეგრე რა. ანუ მე უყურებ ამას როგორც რეპუტაციას, რომელიც შეიძლება იყოს დადებითი, შეიძლება იყოს უარყოფითი. ანუ ჩემთვის ძალიან სერიოზული და დიდი ბრენდია საბჭოთა კავშირი. მაგრამ ჩემთვის არ არის ის ჩემთვის კი არა და იმედია რომ არავისთვის ის დადებითი კონოტაციის ბრენდი არ არის.